ოპოზიციის წარმომადგენლები თბილისის ბიუჯეტში საარჩევნოდ გაზრდილ თანხებზე საუბრობენ. მათი განცხადებით თანხები განსაკუთრებით ისეთ პროექტებზე იზრდება, რითიც ბევრი ადამიანი რჩება, კმაყოფილი, კეთდება და რეაბილიტაცია უტარდება სკვერებსა და სათამაშო მოედნებს. ეკონომიკის ექსპერტები მიიჩნევენ, რომ დახარჯულ თანხებზე საზოგადოებრივმა ორგანიზაციებმა მონიტორინგი უნდა დაიწყონ. ეს სტადიონი თბილისის მერიამ დაახლოებით 3 თვის წინ განაახლა. მანამდე 1 წლის განმავლობაში ხელოვნური საფარი დაზიანებულ მდგომარეობაში იყო. ანალოგიურად 2 თვის წინ დაიდგა ეს ფანჩატურიც. რამდენი თვე გამოდის ახლა? 2-3 თვის წინ დაიდგა. მანამდე არისო? არა, არ იყო. ძალი მოდი, დაიხა და ახალი გააკეთეს. როდის ეს? აგერ ახლა რა, 2-3 თვის წინ. საკრებულოში ფიქრობენ, რომ სკვერების განახლება წინა საარჩევნოდ ხდება. ჯაბა სამუშიას განცხადებით საარჩევნო პერიოდი ბიუჯეტზე მნიშვნელოვნად დაისახება. კერძოდ მისი თქმით, 2000 წელს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისას კეთილმოწყობით სამუშაოებზე 80 მილიონზე მეტი დაიხარჯა. 2011 წელს ეს რიცხვი განახევრდა. 2012-ში კი კვლავ 50 მილიონამდე გაიზარდა. ისინი საზოგადოებას პირდებიან ისეთ ვთქვათ დეტალებს, რომელიც მათი გასაკეთებელი არ არის, ამას აკეთებს ბიუჯეტი, თუმცა რაღაცა ნაწილი ვთქვათ საზოგადოებისა იჯერებს მათ ამ დანაპირებს. მე მინდა უბრალოდ მივმართო ყველა თბილისელს, რომ არც დაგებული გზები, არც ვთქვათ ის რაღაცა გარკვეული დახმარებები, ეს არ არის ამ კანდიდატების მიერ გაწეული. ეკონომიკის ექსპერტი შოთა მურღულია ბიუჯეტში გათვალისწინებულ სოციალურ პროგრამებზე საუბრობს. მისი თქმით, აუცილებელია მათი მონიტორინგი მოხდეს, რომ ბიუჯეტის თანხებით ისეთი პროექტები არ დაფინანსდეს, რომელიც აგიტატორულ ხასიათს ატარებს. თბილისში არსებული სოციალური პროგრამების შესახებ მოსახლეობის ინფორმირების კამპანია. თავის მხრივ ძალიან კარგი შინაარსი აქვს ამ პროგრამას, თუმცა საქართველოს ძალიან დიდი რისკი და იგივე საზოგადოებრივი ორგანიზაციებმა ეს უნდა დაამონიტორინონ, რომ ხომ არ ხდება რაიმე ზედმეტი კითხვის დასმა. საკრებულოს უმრავლესობაში მეცხრე არხის კითხვებზე არავინ პასუხობს. უმცირესობის ინფორმაციით კი გამოყოფილი თანხების სოციალურ პროგრამებსა თუ კეთილმოწყობით სამუშაოებზე მხოლოდ თბილისის ბიუჯეტში არ გაზრდილა. სახელმწიფო გრანტების რაოდენობა მნიშვნელოვნად რეგიონების საკრებულოების ბიუჯეტშიც მოიმატა.